დასაქმების სახელმწიფო პროგრამის ეპიზოდზე ქუთაისის საქალაქო სასამართლოში ნაციონალური მოძრაობის გენერალური მდივნის ვანო მერაბიშვილისა და კახეთის გუბერნატორის ზურაბ ჭიაბერაშვილის საქმის არსებითი განხილვა მოწმეების დაკითხვით გრძელდება. მოწმეები ძირითადად სხვადასხვა რაიონის ბენეფიციარები არიან. დასავლეთ საქართველოს საოლქო პროკურატურა ყოფილ პრემიერ-მინისტრ ვანო მერაბიშვილსა და ზურაბ ჭიაბერაშვილს 2012 წლის საპარლამენტო არჩევნების პერიოდში ეგრეწოდებული დასაქმების პროგრამის ფარგლებში ამორჩევლის მოსყიდვას ედავება. არ მაქვს მოლოდინი, რომ დღეს რაღაც განსაკუთრებულ მოწმეებს მოიყვანენ, იქნება ანალოგიური შინაარსის ჩვენებები, როდესაც ადამიანები ამერო არაფერი არიციან და უბრალოდ იყვნენ დასაქმებულები. რაშუაშია მერაბიშვილი და ჭიაბერაშვილი ამ მას ჩვენ ვერ ხედავთ საქმეში. წინასწრომამდე პროკურატურის მიერ მოწმეების დაკითხვა უკვე იმდენად აგრესიულ ტონში გადაიზარდა, რომ ძალიან გაგვიჭირდა ბოლომდე ერთი მოწმის დაკითხვის მიყვანა, იმდენად შეუძლოთ გახდა. აი ამ ფსიქოლოგიური ზეწოლის ქვეშ, ხოლო დანარჩენი 4 მოწმე სასამართლოს შენობიდან პრაქტიკულად წავიდა და აღარ დაელოდა სხდომის გაგრძელებას. თუ ამ ფორმით აპირებს პროკურატურა მოწმეების დაკითხვას, ეს ნამდვილად ძალიან ცუდი პრეცედენტი იქნება. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ შეულებრივ რეჟიმში წავა. დღევანდელ სასამართლო პროცესზე დაიკითხება 22 მოწმე. ესენი არიან ნაციონალური მოძრაობის აგიტატორები, რომლებსაც ხელშეკრულება ჰქონდათ გაფორმებული დასაქმების პროგრამის ფარგლებში. რეგიონები წარმოდგენილი არის: ცხეთამთიანეთი, სამეგრელოს რამოდენიმე რაიონი და ქვემო ქართლის რამოდენიმე რაიონი.